Trăiți să vizi dați o amuză, psilom este estetic, sunt salon, ne psogor mohteba, mati controle și romi, spiro, bis inspectori, bis departamente, suprosi, PKP, radze, gotu, stai, ales, bat, nu, beca, gamar, džuba, mat, lovat, cu enidroiști. Gamar, džuba, mogi salon, bit. Bat, nu, beca, pirul, deci, și aristuarat, nu, bili, CSB, da, actuar, ga, idla, ne bisahit, salon, ne psi, estetic, centre, ps, rap, pirul, bis dați o amuză, ps, maximal, rusa, ptoe, bis, tu, is, covid, hamei, da, gambia. Dacă tcuin rogurt magazine bat orice bat nu cu ichne bat salon ne bide estetic centre bicuin business ombudsman tan ertat ramdeni meshe khvedra gaumartet sektor tan mat choris bolo shekhvedra gushin ganxortsielda 9 saat sekonda sabolo daskmiti shekhvedra sadats faktobrivat qela detalze shevjerdit da sheileba itkvas rom es rekomendatsiebi romelis chemoshovebuli ari chveni chvens mier aris misadagebuli adaptirebuli mat saqiro baze da asebe itvalisinebs kontrolis maksimalur perketebs vtavazobs. Ra chexeba tu ra rekomendatsiebzi ari saubari, sheileba itkvas rom tsinstrebit unda moxtes adamianta tavsheqlis tavidan atsilebis miznit masobrivat gulisqop salonis momsakhoreba unda ganxortsieldes tsinastari chatserit. Asebe qvela momkhvarebeli rodis romelis midis salonshi asebe tviton khelosani romelis dasakmebulia unda khondes shesabamisi pirbade unda iqos sadezinfektsio khsnare unda იყოს დროებითი შირმები და გამჭვირვალე ბარიერები, სადაც ვერ ხერხდება 2 მეტრიანი დისტანციის დაცვა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, სადაც salonis procedura moitxobs magalitat saxis kosmetika moitxobs imas rom nigabi unda iqos moxsnili am shemtkhovashi gadzlierebuli aris tviton khelosnis datsvis mekhanizmebi romelis prevensiis kargi sashvaleba ki batonom rods tsambobt rom shejereba moxta matchoris da morgeba am tsesebis საქართველოში არსებულ სალონებზე რას გულისხმობთ არის სალონები რომელსაც აქვს მაგალითად სივრცეები და შეძლებს დისტანციის დაცვას არის სალონები სადაც არ არის ეს სივრცეები რეალურად და მათ რაღაც სხვა პირობებით მოუწევთ ალბათ მუშაობა ანუ ეს სამუშაო პროცესი როგორი იყო და ბოლომდე არის თუ არა ბატონო მექა დასრულებული ანუ 18-მდე უკვე მოსამზადებელი სამუშაოები იქნება თუ კიდევ რამე დაიხვეწება ამ წესებში Dia, actualin s-a interesat, s-a ris, minda githrat, tkvenie ertat miwatsodot sazogadoebas informatsia rom is sakitkhebi romelis bolo periodis ganobashi shgherdeboda saulnebidan rom ai tu rogor unda moxtes distantsiis datsva da svadasva problemuri sakitkhebi minda ganmarto ro rekomendatsiebi faktobrivat ar arsebobda da gaurkvel rekomendatsiebze rekomendatsiebs vismendit tven titkos da ragat tsesebi iqo datsesebuli minda ganmarto rom daakhloebit 4-5 დღეა ჩვენ აქტიურად მუშაობთ დარგთან. ეტაპობრივად მათ დაიწყეს მოსამზადებელი სამუშაოები. შეიძლება ვთქვათ, რომ დღეს ისინი მზადარიან აბსოლუტური უმრავლესობა სალონების. Მუდმივ კომუნიკაციაზე ვართ მე პირადად და ბიზნეს ომბუდსმენი უშუალოდ ასევე ჩართული. Რა შეიძლება ფარც განსაზრული არის, რომ 5 კვადრატულ მეტრზე უნდა მოხდეს ერთი ადამიანის დაშვება, ხოლო იმისთვის, რომ ვითვალისწინებთ სპეციფიკას და პატარა სალონები, ვინაიდან არსებობს განსაკუთრებით რეგიონებში, საკმაოდ მრავლად არიან, აქ შეიმუშავეთ, რომ სადაც ვერ ხერხდება 2 მეტრიანი დისტანციის დაცვა, დროებითი გამჭვირვალე ბარიერები, რომელიც ექვემდებარება პერიოდულ დეზინფექციას და ასევე 2 მეტრიანი დისტანცია სადაც ვერ ხერხდება აძლევს საშუალებას ასეთ salonul nostru operează განაგრძონ უწყვეტად. Ეს არის ის ძირითადი რეკომენდაცია, რომელიც მათი ადაპტირებულია, თქო, ამიტომ ვამბობ და ფაქტობრივად მათი მხრიდან აბსოლუტური თანხმედრა არის, ვინაიდან ჩვენ ყველანი ერთად ვიზიარებთ იმ გამოწვევებს, რომელიც COVID-19-თან დაკავშირებით არამხოლოდ დღეს დახვალ, არამედ გარკვეული თვეების განმავლობაში მოგვიწევს თანაცხოვრება. Ამიტომ ამ კულტურულ ნაწილში, რომ ყველა ერთად უნდა მივეჩვიოთ ჩვენ და დავამკვიდროთ ჩვენი ცხოვრების განუყოფელ ნაწილად შეჯერებული ვართ და შესაბამისად ორშაბათ ბატონო ბექა ბოლო შეკითხვა მექნება კონტროლის მექანიზმებთან დაკავშირებით რა ტიპის კონტროლის მექანიზმები იქნება იმისთვის რომ თქვენი რესურსი ასე ვთქვათ იყოს დაზოგილი და ეს მექანიზმები იყოს ასევე ეფექტური ხადია ადგილობრივი მუნიციპალიტეტების დონეზე მოხდება თუ თქვენი სამსახური არის ამ პროცესში ცენ კონტროლის პროცესში ჩართული
ძალიან საინტერესო შეკითხვა არის. შრომის ინსპექცია უწევს კოორდინაციას ყველა უწყებას, რომელიც ჩართული არის პროცესში. Პროცესში ჩართული არის როგორც ადგილობრივი მუნიციპალიტეტები, ასევე შემოსავლების სამსახური, ეკონომიკის სამინისტროს ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტო, სურსათის ეროვნული სააგენტო, გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტი. ფაქტობრივად ყველა საზედამხედველო უწყება ჩართული არის პროცესში. Შრომის ინსპექცია უფლებამოსილია ნებისმიერი ტიპის კომპანიას შეამოწმოს, ხოლო სპეციფიკის გათვალისწინებით მეტწილად მორგებული იქნება დარგობრივად სხვადასხვა უწყებებზე და განხორციელდება კონტროლი ყველა უწყების მიერ. Თუმცა ყველა ის ანგარიში დღის ბოლოს თავს იყრის შრომის ინსპექციაში და საბოლოო ვალიდაციას გაივლის შრომის ინსპექციის მიერ. Ამიტომ კონტროლის მექანიზმები ნამდვილად დადასტურებულად შემიძლია გითხრათ, რომ იქნება და გაგრძელდება არამხოლოდ საანგებოს დასრულებამდე, არამედ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში. Ჩვენ ახლა მუშაობთ იმ ცვლილებებზე ასევე, რომ ეს რეკომენდაციები მოექცეს შრომის უსაფრთხოების კანონის ფარგლებში და როგორც შრომის უსაფრთხოების ნორმები ასევე იყოს გაკონტროლებული, ვინაიდან შრომის უსაფრთხოების კანონი დამსაქმებელს ავალდებულებს, ისევე როგორც დასაქმებულს, რომ ბიოლოგიური საფრთხეები იყოს გაკონტროლებული და ამ შემთხვევაში ჩვენ ამ ფარგლებში მუშაობთ იმ ცვლილებებზე, რომ 22-ის შემდგომაც გაგრძელდეს კონტროლის მექანიზმი. Მადლობა ბატონო ბექა, ერთი დადასტურებულად შემიძლია თქვა, რომ იმ სივრცეში, რომ ეს ახლა ვარ, ტევეპილოვის სივრცეში, ჩაწერები საუნებში უკვე დაწყებულია, მათ შორის 18 რიცხვიდან და რიგი თადარიგი, ასე ვთქვათ, თანამშრომლებს დაჭერილი აქვთ. ბექა ფერადი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში, მადლობა მას ინფორმაციისთვის.